აწარმოებს საქართველოში სააგენტო დიდ ყურადღებას უთმობს ქვეყანაში ბიზნეს სექტორის განათლებას და განვითარებას. ჩვენ გვაქვს ახალი საგანმანათლებლო ხაზი, განავითარე შენი ბიზნესი. ეს არის მასტერკლასების სერია და ამ პროექტში ჩართულები არიან როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო სპიკერები. ეს პროექტი გრძელდება და აქვს ორი ძირითადი მიზანი. პირველი, მოახდინოთ ქართულ მეწარმეებში სხვადასხვა ბიზნეს საკითხებზე ცოდნის გაღრმავება და მეორე, ასევე მოახდინოთ ადგილობრივ ბაზარზე ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიების პოპულარიზაცია და ცნობადობის ზრდა. ჩვენი მასტერკლასის თემა იქნება როგორ მართოთ დრო უფრო ეფექტურად. ხშირად წარმოებამა იცის რა გააკეთოს, როგორ გააკეთოს, აქვს კონკრეტული მიზნები, აქვს კონკრეტული ბეგმები, მაგრამ ამისთვის არ ყოფნის დროის რესურსი. შესაბამისად ჩვენ განვიხილავთ დროის მართვასთან დაკავშირებით რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს. პირველი ეს იქნება, როგორ მართო ჩემი სამუშაო დრო უფრო ეფექტურად, როგორ მოვახდინო ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე კონცენტრაცია, ისე რომ დღის ბოლოს, თვის ბოლოს და წლის ბოლოს გაიზარდოს შესრულებული სამუშაოს ეფექტურობა. მეორე საკითხი ეს იქნება, როგორ მოვახდინო ჩემი გუნდის მოტივაცია, რომ მათ ასევე ეფექტურად მართონ თავიანთი დრო დასახული მიზნების მისაღწევად. და მესამე საკითხი ეს იქნება, უკვე ზოგადი რეკომენდაციები, რომელიც არის დელეგირებასთან, რთული ამოცანების შესრულებასთან, გაჭიანურებასთან, პრიორიტეტების მართვასთან დაკავშირებული სირთულეების მართვა. ზოგადად, როდესაც მიმდინარეობს მოლაპარაკება, ან როდესაც მოლაპარაკება გვაქვს ან ინვესტორთან, ან მომწოდებელთან, შემდეგ ყოველთვის ვფიქრობ თქვენ ჩვენივე შედეგებზე, ჩვენივე სავარაუდო შედეგებზე, ჩვენივე განმსახედრიდან. თუ როგორ წარმართეთ მოლაპარაკების პროცესი, რა იყო პლუსი, მინუსი და ასე შემდეგ. თუმცა ამ მასტერკლასზე მე მექნება საუბარი ზოგადად როგორ იღებს ტვინი გადაწყვეტილებას მოლაპარაკებისას და შევცდები რაღაცნაირად გვერდიდან შევხედოთ არა მარტო ჩვენი გადმოსახედიდან ადამიანებს, არამედ მათი გადმოსახედიდანაც და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ თუ ამას შევძლებთ, შემდეგ ბევრად უფრო წარმატებულად დავპოზიციონირდებით პირველ წამებში და აგრეთვე ბევრად უფრო წარმატებული იქნება მოლაპარაკების პროცესი და შედეგიც.